ზოგადად ბატონი ბიძინა ივანიშვილის გავლილი ცხოვრება. გვაძლევს ჩვენ იმის გარანტიას, რომ ეს კაცი შეპირებებს ტყუილ უბრალოდ არ იძლევა. ის 80 მილიონი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გადარიცხა ამ ადამიანების დასახმარებლად. ეს თანხა უნდა მივიდეს თითოეულ ოჯახში. ბატონი ბიძინა არაერთგზის იმეორებს, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრიც რო იყოს, ყველა ადამიანი არათუ შეინარჩუნებს თავის სამუშაო ადგილს, არამედ უკეთესი პირობებიც ექნება მუშაობისთვის. დღეს პენსიონერს არანაკლებ 220 ლარისა ექნება პენსია. ჩვენ სოციალურ დახმარებასაც გავაორმაგებთ და გავასამაგებთ. ჩვენ ზუგდიდის რაიონში რეგიონალური მასშტაბის საავადმყოფო ცენტრს სამედიცინოს ავაშენებთ, რომელიც იქნება ადგილობრივებისთვის, მათ შორის აფხაზებისთვის უფასო. 3-4 წელიწადი მოვანდომეთ ელიტური ჯიშის კარტოფილის თესლი რომ გამოგვეყვანა და გაისისვის იმდენი გვაქვს, რომ მთელ საქართველოს ეყოფა და დაურიგებთ უფასოდ. თითო სოფელს საქართველოში ერგება 5 მილიონი. ოქტომბრის ბოლოდანვე თქვენ გაგინახევრდებათ მარტო გადასახადები. ის ჩამოვიდა ძალიან ძლიერი და იმიტომ რომ რაც იშოვა უნდა დაახარჯოს თავის ქვეყანას.